ფშავში შემოდგომა თითქმის მიიწურა. ჩვენი გზა ჟინვალეს წყალსაცავიდან დაიწყო და ბარესახლისკენ მიემართებოდა. ტურის დასასრულის წერტილი არ ქონდა. უბრალოდ გვინდოდა ამ ხეობას გავყოლოდი და ველოსიპედით გვესიამონა. გულწრფელად რომ ვთქვა, იშვიათად მაქვს მსგავსი გასვლა, როცა არ უმოძრავებს მიზანი ან დანიშნულება. ამჯერად კი მიზანი თვითონ გზა იყო. მიხვალ მოხვეული მცირე აღმართებით და დამართებით. გარშემო სოფლები ცარიელი ჩანდა და ამან ცოტა დამასივდიანა. არც კვამლი ამოდიოდა სახლებიდან, არც მანქანები მოძრაობდნენ. მხოლოდ ერთი ბავშვი შემხვდა სკოლიდან სახლში მიმავალ. მაგრამ გზა შესანიშნავი იყო. ჩვენს მეგობარ ცუგასთან ერთად, რომელიც მთელ მარშრუტზე თან მოყვებოდა. ამოუხსნელია რატო დაყვებიან ძაღლები ეს. ჯამში სულ 4 საათი დაგვჭირდა, 77 კილომეტრს. არც დაღლილობა გვიგრძნია და დღემაც მშვენივრად ჩაიარა. შესანიშნავი ხედებით. გამიზარეთ თქვენი საყვარელი ადგილი შემოდგომის პერიოდში.